ეს არის აბსოლუტურად არაქართული, არაკაცური, არაკავკასიური დამოკიდებულება, არამეგობრული დამოკიდებულება იმპერიის მიმართ, რომელმაც ისტორიაში 90-იან წლებში და შემდეგ რამდენჯერმე საქართველოს გადაარჩინა ფაქტიურად. გაიხსენეთ შევარდნაძის მონათხრობი, როდესაც მან დაურეკა ლეონიდ კრავჩუკს საფრანგეთის ომის დროს. კი ბატონო, ეს მამაში მოსკოვში დახმების გარეშე მოხსნა სახმელეთო ფლოტის შავი ზღვის ფლოტიდან სამხედრო გემები და გამოაგზავნა ფლოტში და დაგვეხმარა მაშინ ფლოტის გათავისუფლებაში რუსი დამპყრობლებისგან. იმ დროს შემდეგ უნაუნსოს და უნის ბატალიონები, რომლებიც იბრძოდნენ და თავიშვილებს ტოვებდნენ და მარხავდნენ აფხაზეთში. გაიხსენეთ შევარდნაძის მონათხრობი, როდესაც მან დაურეკა ლეონიდ კრავჩუკს საფრანგეთის ომის დროს. კი ბატონო, ეს მამაში მოსკოვში დახმების გარეშე მოხსნა სახმელეთო ფლოტის შავი ზღვის ფლოტიდან სამხედრო გემები და გამოაგზავნა ფლოტში და დაგვეხმარა მაშინ ფლოტის გათავისუფლებაში რუსი დამპყრობლებისგან. გაიხსენეთ შევარდნაძის მონათხრობი, როდესაც მან დაურეკა ლეონიდ კრავჩუკს საფრანგეთის ომის დროს. კი ბატონო, ეს მამაში მოსკოვში დახმების გარეშე მოხსნა სახმელეთო ფლოტის შავი ზღვის ფლოტიდან სამხედრო გემები და გამოაგზავნა ფლოტში და დაგვეხმარა მაშინ ფლოტის გათავისუფლებაში რუსი დამპყრობლებისგან. გაიხსენეთ შევარდნაძის მონათხრობი, როდესაც მან დაურეკა ლეონიდ კრავჩუკს საფრანგეთის ომის დროს. კი ბატონო, ეს მამაში მოსკოვში დახმების გარეშე მოხსნა სახმელეთო ფლოტის შავი ზღვის ფლოტიდან სამხედრო გემები და გამოაგზავნა ფლოტში და დაგვეხმარა მაშინ ფლოტის გათავისუფლებაში რუსი დამპყრობლებისგან. იმ დროს შემდეგ უნაუნსოს და უნის ბატალიონები, რომლებიც იბრძოდნენ და თავიშვილებს ტოვებდნენ და მარხავდნენ აფხაზეთში. შემდეგ აჭარის მოვლენების დროს, როდესაც ძალიან სერიოზულად დაგვეხმარა პრეზიდენტი კუჩმა, რამდენი შეიძლება ასე ჩა და 2008 წლის ომის დროს, როდესაც უკრაინა ბუკებმა საკმაოდ ძლიერად დაიცვეს მაშინ საქართველოს და